ყოველი დღე სასწავლებელია. ცხოვრების ყოველი დღე მნიშვნელოვანია და გასათვალისწინებელია. ერთ დღეში არ ვიცი, რანაირად შეიძლება ერთ დღეში ისწავლო ყველაფერი, ან ერთ დღეში მოხდეს შენი ტრანსფორმაცია. გაჭირვება მასწავლა ბევრი რაღაც. ო, რანაირად უნდა იცხოვრო გაჭირვებასთან ერთად. ხო. მე ვიცი რანაირად უნდა იცხოვრო გაჭირვებასთან ერთად. ახლა ამას აქ შედარებით აღარ არის ისეთი, მაგრამ ეს მასწავლა ცხოვრებამ, რომ შეიძლება კაცი იყო უმადური, იმიტომ რომ ან მაინც არ ახარ შენ ახლა ისეთი როგორც სხვა და არ ფული არ არის მნიშვნელოვანი. იმ გაჭირების გადალახვა მნიშვნელოვანი. და ადამიანად რო დარჩები, მაშინაც კი აი ეგ არის მნიშვნელოვანი. ისე ყველა ადამიანი ადამიანია, როგორ ფიქრობთ? არა, კაცი ადამიანი არ არის ყველა ადამიანი ადამიანი. ქვია ყველა ადამიანი. და რა აქცევს ადამიანს? ადამიანობა, სიყვარული. სიყვარული აქცევს ადამიანს.